მეუფე უზეცათა ნუგეშინისმცემო უსულო ჭეშმარიტებისეო, რომელი ყოველგან ხარ და ყოველსევე აღავს მადლითა შენითა საუნჯეო კეთილთაო. მომნიჭებულო ცხოვრებისაო, მოუბედ და დაენკვიდრე ჩვენ შორის და წმინდა მყონ ჩვენ ყოვლისაგან ბიწისა და აცხონე სახირო სულნი ჩვენი. ამინ. საღამოშვიდობისა მოგესალმები ჩვენ უძვირფასო მაყურებლებო. შეგახსენებ დღეს პარასკევი დღე გახლავთ. პარასკევები ჩვენ თქვენს კითხვებს პასუხობთ ხოლმე და დღესაც მოდი დავიწყოთ პირდაპირ ყოველგვარი შესავალის გარეშე, რომ რაჩელიო მეტი დრო დაგვჭირს, რაჩელიო მეტი შეკითხვაზე საპასუხოთ. პირველი შეკითხვა ესეთი: დააგულოცეთ მამაო, ჩემს ოჯახს დიდი განსაცდელი დაატყდა თავს. საქმე ჩემი შვილის ოჯახის დანგრევამდე მივიდა. ბევრი ნათესავი ამ დროს გვერდით მედგა და ჭკუას მარიგებდნენ. მივხვდი, რომ ცუდად იყო საქმე და ტაძარში წავედი, რომელიც დიდი ხნის მიტოვებული მქონდა. მე ღმერთის წყალობით გადავარჩინე ოჯახი. მეგონა ყველა ჩემთან ერთად გაიზიარებდა ჩემს ბედნიერებას, მაგრამ ყველამ ზურგი მაქცია, მათ შორის მორწმუნეებმაც. მე მათზე ვლოცულობ, ვერ ხვდები კიდევ რა გავაკეთო, როგორ შემოვირიგო. ცოტა გაუგებარია შეკითხვა, მაგრამ მე ვეცდები გავირკვე რა. ანუ აქ შეკითხვა რა შემდგომარეობს, ანუ გავიგე, რომ შვილის ოჯახს ჰქონდა პრობლემა და აქედან გამომდინარე დაუბრუნდით ისევ ოჯახს, ხო, ტაძარს, რომელიც ჰქონდათ მიტოვებული, იმიტომ რომ რაღაცა იგრძნით, რომ ღმერთის დახმარების გარეშე რთული იქნებოდა ამ პრობლემის მოგვარება, გაწუხებდა თქვენი შვილის ოჯახის ბედი და როგორც ხვდები და რო თუ სწორად გავიგე თქვენი პრობლემის და შეკითხვის არსი, როგორც ჩანს, თქვენ ღმერთის დახმარებით მოაგვარეთ ეს პრობლემა, შეძილით, რომ თქვენი შვილის ოჯახი გადაგერჩინათ და ამის შემდეგ ბრძანებთ, რომ უბრალოდ რო გეგონათ, რომ ყველას ოჯახის წევრებს, ნათესავებს, მეგობრებს გაეხარდებოდა და იქნებოდნენ ბედნიერნი, ყველა გვერდიდან შემოგეცალა, ზურგი გაქციეს და მათ შორის მორწმუნეები მაცოდა. მათზე ვლოცულობ და ვერ ხვდები კიდევ რა გავაკეთო, როგორ შემოვირიგო. ეს შემოვრიგება საერთოდ რა შუაშია, იმასაც ვერ ხვდები. ანუ რაზე გაბრაზდნენ ისინი თქვენს მიმართ, ცოტა გაუგებარია. ისინი ამ შემოსარიგებლად გაქვთ საქმე, რომ აი რაზე არიან ისინი განაწყენებულნი? ის რომ თქვენ იმაზე, რომ ოჯახი შეინარჩუნე თქვენი შვილის, თუ იმაზე, რომ უფალს მიმართეთ და ეკლესიას მიმართეთ და ამით მოახდინეთ ოჯახის შემოვრიგება, ცოტა ვერ გავიგეთ შემოძვირფასო. ამიტომ ჩემი თხოვნა უნდა იქნება ესეთი ძალიან მოკრძალებული, რომ თუ შეიძლება ცოტა რომ აი დაუხვეწოთ შეკითხვა, დავაზუსტოთ აი შეკითხვა რა შემდგომარეობს, აი რაში შემიძლია მე დაგეხმაროთ ჩემი რჩევით აქედან და დიდი სიამოვნებით დაგეხმარებით, თუ შევძლი. ასე რომ აი ბოდიში გიხდით რა, უბრალოდ აი კარგად ვერ გავერკვეთ თქვენი შეკითხვის არსი რა შემდგომარეობს. თქვენ ნებართვით გადავალ შემდეგ შეკითხვაზე. ამ პერიოდში მე კორონავირუსი შემხვდა და სახლში ვიხდი. მადლობა უფალს გართულებების გარეშე. მაგრამ მარხვა დავარღვია და დედაც მეუბნებოდა სხვა ოჯახის წევრები, რომ არ დავიცვა 4 შაბათი პარასკევის გარდა. მე მაწუხებს ეს ძალიან. ფიქრობ აღდგომის მარხვაზე შემეწინააღმდეგებია მკაცრად. რას მირჩევთ? მიზეზად ჯანმრთელობა. ჩემო კარგო, თქვენ ალბათ მოისმინეთ პატრიარქის განცხადება შობის მარხვის დაწყებამდე, როდესაც პატრიარქმა საგანგებოდ განაცხადა იმასთან დაკავშირებით, რომ გააფრთხილა სასულიერო პირები, მღვდლები, რომ ყურადღება მიექციათ მორწმუნეებისთვის და იმ მორწმუნეებისთვის, რომელთაც ეს სჭირდებოდათ, არა ეკრძალოთ რძის პროდუქტის მიღება, რძის ნაწარმის მიღება. გახსოვთ ალბათ ეს ყველაფერი, რომელიც მე ზოგიერთმა მორწმუნემ რაღაც არასწორად გაიგო და მათ ჩათვალეს, რომ
საერთოდ ვისაც ჭირდებოდა და არ ჭირდებოდა, ყველა შეიძლება რომ გაეხსენებინა რძის პროდუქტით, მე პირადად ძალიან ბევრი მაკითხავდა და მაწუხებდა მაგ შეკითხვით, მაგრამ რა თქმა უნდა ეს ასე არ იყო, უბრალოდ პატრიარქმა იმ სასულიერო პირების გასაგონად თქვა ეს, რომლებიც რაღაცა განსაკუთრებული სიმკაცრით გამოირჩევიან ხოლმე, რატომღაც ხანდახანდა იმ ადამიანებს, ვისაც მართლა რეალურად ჭირდებათ ის რძის პროდუქტი, უარსეუბნებიან ხოლმე რძის პროდუქტის მიღებაზე და მათ საყურადღებოდ, საგანგებოდ გაამახვილა ყურადღება პატრიარქმა, რომ როდესაც მოვა ადამიანი და გეტყვის, რომ სჭირდება მას ჯანმრთელობის რაღაც თავისი მდგომარეობიდან გამომდინარე, რომ მიიღოს რძის პროდუქტი, მათ მიეციტო ამის კურთხევა. ეს შეიძლება სხვადასხვა მიზეზის გამო იყოს, ვიღაცას კალციუმის ნაკლებობა აქვს, ვიღაცას დიაბეტი აქვს, ვიღაცას რაღაც აღსრები, ნუ მოკლედ ათასი პრობლემაა და განსაკუთრებულად აქტუალური გახდა, რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი პატრიარქის საგანგებო განცხადებად სწორედ ამიტომ გახდა საჭირო, რომ ეს ყველაფერი დაემთხვა ამ კორონავირუსის მძვინვარების პერიოდს და მე მოგახსენებთ და რა ვიცი, ნათქვამიც მაქვს უკვე, რომ მე თვითონაც გადავიტანე ეს ვირუსი და ვიცი რა ცუდი ვირუსიც არის და რა ვერაგი ვირუსიც არის, მე და ჩემმა ოჯახმა გავიარეთ ეს ყველაფერი და რა თქმა უნდა ესეთ დროსაც ძალიან ასუსტებს ადამიანს, ძალიან აცლის ენერგიებს და რა თქმა უნდა ესეთ დროსაც ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ადამიანს შეეძლოს ნორმალურად და ჯანსაღად იკვებებოდეს. Да, амитом, раткма онда ის რომ თქვენი ოჯახის წევრები გეუბნებიან და დედა გეუბნებათ რომ ნორმალურად უნდა იყვებოთ, დაემორჩილეთ ჩემო კარკო დედას. Ну, გგონია რომ ამით რამეს აშავებს, საერთოდ მარხვაში საკვები რაციონი პირველ ხარისხოვანი არ გახოთ. სადღაც მეხუთე მეექვსე ხარისხოვანია რა და მარხვის არსი გაცილებით სხვა არის. Им საკვებისაგან იმიტომ ვიკავებთ თავსა, იმიტომ ვცვლით იმ საკვებ რაციონს. რომ ვისწავლოთ უფრო სერიოზული რაღაცებისგან თავი შეკავება, ისეთის როგორიც არის სულიერი ვნებები, ეს ქნება მრისხანება, განკითხვა, ამპარტავნება, შური, სიძვის ბრძოლები, სიზარმაცე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ანუ საკვებისგან, გემრიელი საკვებისგან თავი შეკავებით, ჩვენ ვცდილობთ ვისწავლოთ ზოგადად საკუთარი სულის მართვა, საკუთარი თავი შეკავება. სიამოვნებაზე უარეს თქმა. ჩვენი ნების დამორჩილება და აი ეს არის მიზანი. Да არა ის რომ მაინც და მაინც თქვა ეხლა მე ხორცს არ შევჭამ თუ ყველს არ შევჭამ, ეს მეორე ხარისხოვანი კი არა, როგორც გითხარით, სადღაც მეხუთე მეექვსე ხარისხოვანია. თუმცა ესეც მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ის კუჭის დამორჩილებაც არ არის იოლი თემა, საკმაოდ რთული არის. ადამიანისთვის რაღაც სიამოვნებებზე უარეს თქვა. მაგრამ შენ თუ დღეს არ შეგიძლია რომ თქვა თუ არ თქვა აი ესეთ ელემენტარულ სიამოვნებაზე როგორიც არის თქვა რაღაცა გარკვეული გემრიელი საჭველი, მით უმეტეს ხო ეკლესია რო საერთოდ ზოგადად ჭამას არ წელს, ხო არ უბრალოდ გეუბნება რომ თქვა მუშე ჭამ თქვა ხორს და ჭამე ციციბურა მაგალითად სიტყვაზე, ხო შენ თუ ეს არ შეგიძლია რომ გააკეთო აქ, რა თქმა უნდა იგულისხმება ის პერიოდი და ის მომენტი, როდესაც შენ ჯანმრთელობა ამისათვის ხელს გიწყობს, რა თქმა უნდა. შენ თუ ეს არ შეგიძლია და ამ ელემენტარულ გრამზე არ შეგიძლია უარი თქვა, რო თქვა რა, შოკოლადი არ ჭამო და ნაყინი არ შეჭამო და ხაჭაპური და ტორტი და რაღაცა ხურციანი საჭმელი და თქვა მის მაგივრად ჭამო, თქვა სამარხო საკვები, ხო? თუ ამას ვერ შეძლებ, დამერწმუნე ჩემო კარკო, რომ უფრო მეტად ვერ შეძლებ გაუმკლავდე აი ესეთ სულიერ ვნებებს, რომელიც მე ზემოთ ჩამოთვალე. ამიტომ ეს არის ხოლმე საშუალება იმისთვის, რომ შევძლოთ ჩვენ სულიერ ვნებებთან გამკლავება. მაგრამ კიდევ ერთხელ ვიძახი, ეს იმ შემთხვევას ეხება, როდესაც ადამიანს ხელს უწყობს ამისათვის ჯანმრთელობა. როდესაც ადამიანს არ აქვს ფორმაში ჯანმრთელობა სხვადასხვა მიზეზის გამო, იმ შემთხვევაში რა თქმა უნდა ჩვენ ვაძლევთ კურთხევას, რომ მიიღოს რძის პროდუქტი, მინიმუმ რძის პროდუქტი. არის შემთხვევები, როდესაც ჩვენ კურთხევას ვაძლევთ, რომ ხორციც მიიღოს, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ გეუბნებით, ეს ყველაფერი არ არის არსებითი და პირველ ხარისხოვანი საკვები. ამიტომ ნუ ინერულებ ჩემო კარკო, დიდ მარხვამდე არ ვიცი ხა როგორ იქნება, ახლა საათგომო მარხვამდე ღმერთმა კარგად გამყოფოს და გამოგაჯანმრთელოს, მანამდე კარგად იქნება. თუ თქვათ
ექიმები ჩათვლიან რომ თქვა რაღაც სუსტად ხარ და გჭირდება რაღაცა გარკვეული საკვების მიღება, იმ დროსაც მუშე ეწინააღმდეგები შენს ოჯახის წევრებს და იქაც რაღაცა შერჩევითად იმარხული შეგიძლია ესე 4-5 პარასკევი მარხულო ან თქვა რაღაცა გარკვეული ტიპის საკვები მიიღო, რაღაცა არ მიიღო. მთავარი ერთი რამე გახსოვდეს, რომ ამით შენ ღმერთს არ აბრაზებ, იცოდე მით უმეტეს, რომ შენ ინებიდან გამომდინარე არ არის და შენ ამას გემოთ მოყვარებით არ აკეთებ, არამედ იძულებული ხარ შენი ჯანმრთელობის მდგომარეობიდან გამომდინარე, რომ თქვა რაღაცა გარკვეული საკვები მიიღო იმისთვის, რომ სულფასოვანი იყოს შენი კვება. ასე რომ ამაზე დიდად მომიტარდეთ. შემდეგი შეკითხვა ცოტა ესეთ გრძელია, მე ვეცდები რომ სწრაფად წავიკითხო. ერთ-ერთ ლექციაზე თქვენ უპასუხეთ ქალბატონის შეკითხვას, რომელსაც ქმარი მოუკლეს და გიკითხებოდათ. იყო თუ არა ეს ღვთის ნება? თქვენ იგი ანუგეშეთ და პასუხში ასეთი რამ ბრძანეთ, რომ ადამიანის მიერ მეორე ადამიანის მოკვლა არ არის ღვთის ნება და რომ მოკლული ადამიანის ცოდები მოეკითხება მის მკვლელს. რაც თავისთავად დიდი შვება უნდა იყოს გარდაცვლილი ადამიანის სულისთვის. მე მაქვს ასეთი შეკითხვა. რამოდენიმე წლის წინ უბედური შემთხვევით მოულოდნელად გარდამეცვალა ახალგაზრდა მაზლი, რაც ჩვენი ოჯახისთვის დიდი ტკივილია. თქვენი წინა პასუხიდან გამომდინარე, მე ვფიქრობ, რომ არც ეს უბედური შემთხვევა უნდა იყოს ღვთისნება, არამედ დაშვება. ასეთ შემთხვევაში მინდა გკითხოთ, მიეტევება თუ არა უბედური შემთხვევით გარდაცვლილ ადამიანსაც თავისი ცოდები, რამდენადაც ისიც მოულოდნელად, მოუნანიებლად გავიდა ამ ქვეყნიდან. ხაზს გაუსვავ იმ ფაქტს, რომ გარდაცვალება არ მომხდარა ლოთობის, ნარკომანიის ან რამე სხვა არასწორი ან ცუდი ქმედებების შედეგად. უბრალოდ ჩემი მაზლი ასრულებდა უფროსის მიერ დაკისრებულ დავალებას, სამსახურებრივ მოვალეობას. ამ დავალების უკეთ შესასრულებლად სხვა ადამიანის ნაცვლად თავისი ნებით თავად დაჯდა სატვირთო მანქანის საჭესთან და მანქანიდან რომ გადმოდიოდა, უეცრად წამიერად მოხდა რაღაც ისეთი, რამაც იგი მაშინვე იმსხვერპლა. როგორ ფიქრობთ, მამაო, რატომ დაუშვა ეს უფალმა და თუ იქნება გარდაცვალების ეს მიზეზი მისი სულისთვის რაიმე შვების მომტანი? აქვე უნდა აღნიშნო, რომ იგი იყო ქრისტიანი, თუმცა არ ცხოვრობდა რეგულარული ქრისტიანული ცხოვრებით, მაგრამ იყო ნაზიერები. მისი სულის საოხად თავის დროზე აღვასრულებ და ახლაც ვასრულებ, როგორც ბანაშვიდებს, ასევე შეკვეთილ წირვებს. და მე-40 დღემდე ყოველდღიურად ჯგუფი უკითხავდით 20-ვე კანონს. ეს მოულოდნელი გარდაცვალება თუ შეიძლება იყოს უფლის მხრიდან ჩვენთვის მისი ოჯახისთვის რაიმეს მანიშნებელი და მასწავლებელი? ხო, ცოტა ისეთ პრობლემატური შეკითხვაა, მაგრამ ვეცდები რომ გიპასუხოთ. საერთოდ დავიწყოთ იქიდან, ჩემო კარგო, რომ როგორც მე მაშინ აი ქალბატონის შეკითხვის საპასუხოდ ვთქვი, ეხლა იგივეს გავიმეორებ, რომ გახსოვდეთ, რომ ადამიანის ამ ქვეყანაზე მოვლინება და მით უმეტეს მე გარდაცვალება არ ხდება ღმერთის განგებულების გარეშე. ეგ გუშინ საპატრიარქოს ტელევიზიაში გახლდით და იქ სწორედ პირველი შეკითხვა რაც დამისვეს, ასეთი ტიპის გადაცემა არის იქაც, მოგეხსენებათ, პასუხობს მოწყვარი, რომელიც პირდაპირ ეთერში გადის. პირველივე შეკითხვა რაც დამისვეს იყო სწორედ ეს, რომ თუ შეიძლება განგვიმარტოთ ღმერთის ნება, ღმერთის დაშვება და ღმერთის განგებულება, და ამასთან დაკავშირებით საკმაოდ ცვლად ვისაუბრებ. ღმერთის ნება არის ცალსახა და მკაფიო, ყოველი ადამიანის ცხონება, ყოველი ადამიანის გადარჩენა, იმიტომ რომ ღმერთს უყვარს უკლებლი ყველა ადამიანი იმდენად, რომ თითოეული ჩვენთაგანისათვის ღმერთმა საკუთარი სისხლი დაღვარა, თავი გაწირა, მოკვდა, აღსდგა, აღგვადგინა ჩვენს, გაგვიხსნა სასუფეველის კარი, დაამარცხა ბოროტება, დათრგუნა ეშმაკი, დაარღვია ჯოჯოხეთი და მოგვივლინა სულიწმინდა, თითოეულ ჩვენთაგანს მოგცა მადლი, საშუალება ცხონებისა, გადარჩენისა და იმისა, რომ გავხდეთ მის ნაირნი ჩვენც, ქრისტეს მსგავსნა. თითოეულ ჩვენთაგანს მოგცა ამის საშუალება. ანუ ღმერთის ნება, ანუ ღმერთის სურვილი არის ცალსახა. მას თითოეულ ჩვენთაგანის ცხონება და გადარჩენა სურია. რაც შეიძლება ღმერთის დაშვებას, ღმერთის დაშვება, ანუ განგებულება, ეს ერთი და იგივეა, ჩემო კარგებო, მუშაობს ასევე ჩვენ საცხონებლად, ოღონდ ადამიანის ნების გათვალისწინებით. ადამიანის ნება შეუვალია, ადამიანის ნება არ ილახება არასოდეს ღმერთის მიერ,
იმიტომ რომ უფალმა ჩვენ თავისნაირებად შექმნა. ჩვენ აბსოლუტურად ჩვენ თვითონ ვიღებთ გადაწყვეტილებას, რა გსურს ჩვენ. ჩვენ გვინდა რომ უფალთან ერთად ვიყო თუ არ გვინდა. ღმერთი არ გვაძალებს და თავზე არ გვახვევს თავის თავს. გვთავაზობს, გვეუბნება, შეგვაგონებს. თავისი მხრიდან ყველაფერი გააკეთა ჩვენი გულისთვის მოკვდა ეს საოცრება მოხდა ადამიანი ვერც კი წარმოიდგენდა ამ ხელა სიყვარულს შემოქმედის მხრიდან რომ შემოქმედს ღმერთ შეეძლო მისთვის ქმნილებისთვის მომკვდარიყო ეს უზარმაზარი სიყვარულია და თავად უფალი ბრძანებს რომ იმაზე დიდი სიყვარული არ არსებობს რომ ადამიანისთვის შენი სული დასდოვდა ყველაზე ძვირფასი რაც გაგეცნია სიცოცხლე გაწირო აი ეს ღმერთმა შემოქმედა ჩვენი გულისთვის გააკეთა. მაგრამ კიდე გეუბნებით, ამაზე მეტი უკვე შეუძლებელია. ჩვენს გადასაყლაპ ლუკმას ღმერთი ჩვენს მაგივრად ვერ გადაყლაპავს. ჩვენს სათქმელ კის და ჩვენს სათქმელ არას ჩვენს მაგივრად ვერავინ ვერ იზამს. ვერც უფალი, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ გეუბნებით, მაშინ ღმერთი თავის შემოქმედებას უნდა შეეწინააღმდეგოს და ჩვენი თავის უფალი ნება უკვე ამ შემთხვევაში ფიქცია იქნება. და არ იქნება რეალური. ამიტომ ჩვენი გადასაწყვეტია, გუშინაც ვახსენე იმ გადაცემაში, დღესაც გავიმეორებ, რომ ღმერთმა იმხელა თავის უფლება მისცა ადამიანს, რომ იმის უფლებაც კი მისცა, რომ განკაცებულ ღმერთს ხელში და ფეხში ლურსმანი დააჭედოს და სასიკვდილოდ გაიმეტოს. თუმცა ხა კიდევ ერთხელ გეუბნებით, უნდა რა უფალს აბსოლუტურად ყველა ადამიანის გადარჩება, გადარჩენა მოქმედებს თავისი საოცარი განგებულებით და სხვადასხვა მხრიდან თქვათ განსასწრების სახით იქნება რაღაც სხვადასხვა დაშვებების სახით რომ მიუშვებს ადამიანს თავის ნებაზე აძლევს საშუალებას რომ გამოფხიზლდეს დაინახოს თავისი დაცემული მდგომარეობა იგრძნოს მხსნელის აუცილებლობა თავის ცხოვრებაში იმიტომ როგორც წესი ჩვენ ხოს უმოტყუებულები ვართ და ჩვენი თავი ღმერთები გონია და ფიქრობთ რომ არაფერი არ გვაქვს საშველი და სახსნელი ხიბულში ვართ ესე ეწოდება ამ მდგომარეობას სულიერად და ამიტომ ღმერთი თავისი საოცარი განგებულებით აი კიდევ ერთხელ გეუბნებით ეს მხოლოდ ღმერთს ძალუც ისე მოქმედებს ისე აწყობს ადამიანის ხოვრებაში რაღაც მოვლენებს რომ თან არც ადამიანის თავისუფლება შეილახოს და თან უბიძგოს მას სწორი მისი სულისათვის სასარგებლო გადაწყვეტილებისაკენ თუმცა მე მინდა გითხრათ რომ ადამიანს აქვს იმის უნარი, რომ მიუხედავად ღმერთის მთელი მცდელობისა, მან მაინც უგულებელ ყოს ეს ყველაფერი, არ გაითვალისწინოს და ამიტომაც არის, რომ სამწუხაროდ ყველა ვერ ცხონდება. მიუხედავად ღმერთის ყველანაირი მცდელობისა, იმიტომ რომ თუ ერთჩვენიერ დღეს რაღაც მომენტში ადამიანი არ გამოერკვა აი ამ ბურუსიდან, არ გამოფხიზლდა და არ დაეუფლა სინანული, არ მიმართა ღმერთს სინანულით, ისე დამერწმუნეთ, რომ ვერ მოხდება ადამიანის გამოხსნა. ეხლა რაც შეიძლება თქვენს კონკრეტულ შემთხვევას, თქვენი მაზლის შესახებ, თქვენ მასთან დაკავშირებით, ხო? ადამიანი, რომელიც ესეთი მოულოდნელი მყისერი სიკვდილით გარდაიცვალა, ხო? მოუმზადებელი. ჩვენ ვევედრებით ხოლმე უფალს, რომ გვიხსნას მყისერი სიკვდილისაგან და ვთხოვთ უფალს, რომ მოგვეცეს საშუალება იმისთვის, რომ მოემზადოთ სულიერად მასთან შესახვედრად. სწორედ იმიტომ ვევედრებით ამას, რომ ძნელია ძალიან მოულოდნელი გარდაცვალება, მაგრამ აი ნახეთ თქვენ თვითონ გზანებთ, რომ თქვენ შედარება გააკეთეთ იმ შემთხვევასთან, როდესაც მოკვდინება ხდება ადამიანისა მეორე ადამიანის მიერ, ხო? ანუ ანალოგი დაინახეთ იმ თვალსაზრისით, რომ მოულოდნელად ხდება იმ შემთხვევაში გარდაცვალება, ამ შემთხვევაში, ანუ იქაც დაშვება ხდება, აქაც დაშვება ხდება, გეთანხმებით ამაში. ჩემო ძვირფასო, აქ ჩვენ ძალიან შეზღუდულნი ვართ და არაკომპეტენტურნი ვართ, იმიტომ რომ აქ მხოლოდ და მხოლოდ ღმერთის საოცარ სიყვარულს უნდა მივენდოთ. იმას გეტყვით ნამდვილად, რომ ნამდვილად უფლის დაშვება იყო და ღვთისგანგებულების გარეშე არ მომხდარა, რომ მანქანიდან ჩამოვიდა და ვთქვათ რაღაცა ღისიერად მოხდა, შემდეგ მისი გარდაცვალება თქვენ აქ არ ამბობთ, არ აკონკრეტებთ, მაგრამ ალბათ სხვა მანქანა დაეჯახა მას, ანუ რაღაცა მსგავსი მოხდა, ხო? რა თქმა უნდა, ეს ღვთისგანგებულების გარეშე არ მოხდებოდა ჩემო კარგო, ჩვენ ერთი რამე უნდა გვწამდეს და გვჯეროდეს, აი ნუგეში, რომელსაც თქვენ ითხოვთ,
ალბათ იმაში მდგომარეობს, რომ მუდამ გახსოვდეთ, რომ რა კი უფალმა დაუშვა და გაიყვანა ეს ადამიანი იმ კონკრეტულ მომენტში, ხო? როგორ ჩანს, ეს ადამიანი სწორედ იმ დროს ყოფილა ყველაზე მეტად მომზადებული თავის მარადისობასთან შესახვედრად. ჩვენ არ ვიცით ისიც, რას აარიდა ის უფალმა. მესმის, რომ თქვენ ძალიან გიყვარდა თქვენი მაზლი და ყველა თქვენს ახლობელს და საყვარელ ადამიანს და მეგობრებს, მაგრამ მე მინდა გითხრათ, რომ დაუშვით ის, რომ არავინ არ ვიცით, ეს და მხოლოდ ღმერთმა იცის, თუ რა შეიძლებოდა მას დამართნოდა ხვალდა ზეგ. და ამიტომაც უფალმა ესე რაღაც მომენტში, როდესაც ჩათვალა, რომ ყველაზე უკეთესი დრო იყო მისი სული საცხოვნებლად, აი სწორედ იმ დროს მოახდინა მისი გაყვანა ამ ქვეყნიდან. და გარკვეულწილად თქვენ რაცაც გულისხმობთ, რომ აი მოულოდნელად მოხდა ღვთისგანგებით მისი გასვლა ამ ქვეყანაზე, ვერ მოასწრომა ამ თქვათ რაღაცების მონანიება, რომ ქრისტიანული ცხოვრებით ცხოვრობდა, მაგრამ აი მთლად ეკლესიურადაც ვერ ცხოვრობდა, ხო? თქვენ იცოდეთ შემოძვირფასებო, რომ რა თქმა უნდა ღმერთი ამას ყველაფერს გაითვალისწინებს და მას რაღაცა შემამსუბუქებელი გარემოებები აუცილებლად ექნება ღვთის წინაშე. ზოგადად ღმერთის ბუნების შესახებ მინდა გითხრათ, რომ იცოდეთ, გახსოვდეთ, რომ ღმერთი არის უსაზღვრო სიყვარული და აი როგორც ჩვენ ყოველთვის ვცდილობთ, აი თუნდაც თქვენ ახლა თქვენი სიყვარულიდან გამომდინარე თქვენი მაზლის მიმართ ვცდილობთ, რომ რაღაც მოძებნოთ მიზეზები, რის გამოც მას ღმერთი გაამართლებდა. ანუ სიყვარულისთვისება ესეთია, რომ როდესაც გიყვარს ადამიანი, ყოველთვის მის გამართლებას ვცდილობ. იმ დროსაც კი, როდესაც იცი, რომ აშკარად დამნაშავე. ესეთია სიყვარულისთვისება. და მე მინდა შეგახსენოთ, რომ ღმერთი სიყვარულია. ღმერთი არის სწორედ სიყვარულის წყარო და მასწავლებელი თუ ჩვენთაგანისათვის და თქვენ რომ გიყვართ თქვენი მაზლი, იცოდეთ, რომ 100,000-ჯერ და მილიონჯერ კიდევ უფრო მეტად უყვარს უფალს ის. ამიტომ ეცადეთ, რომ ღმერთს არ ეჭიდაოთ ამ სიყვარულში, ჩემოძვირფასოთ და გჯეროდეთ და გწამდეთ უფლისა, რომ რა კი უფალმა გაიყვანა, ესე იგი ესე ყოფილა საჭირო მისი სულისათვის. და რა თქმა უნდა, თქვენ ილოცეთ, გააგრძელეთ ეს ყველაფერი, ასაც აკეთებთ ის პანაშვიდების თქვენი ილოცვაც, საუმნების კანონების კითხვაც, წირვალოცვაზე მოხსენიებაც, წირვების დაყენებაც მის სახელზე, ეს ყველაფერი მას შეეწევა და ისიც იცოდეთ, რომ ძალიან დიდი მოგეში იქნება მას ღვთისაგან და ეს თქვენი სიყვარული უკვალო დარგაქრება არავითარ შემთხვევაში. ღმერთის სიყვარულთან ერთად ძალიან დიდი ნუგეში იქნება მისი სულისათვის. მე არ ვიცნობდი სამწუხაროდ იმ ადამიანს, ამიტომ ახლა მე არ შემიძლია ესე თამამად ვიმსჯელო მასზე, მაგალითად, როდესაც არის ესეთ შემთხვევა, როდესაც ესეთი ადამიანი გარდაიცვლება, რომელიც ჩემი აღსარებელი იყო, ჩემი სულიერი შვილი იყო და ვიცი მე მისი ცხოვრება, იქ უფრო თამამი ვარ ხოლმე და იქ უფრო გაბედულად შემიძლია ხოლმე თქვა სავარაუდო პროგნოზი მისი მომავალი მარადიული სულიერი ცხოვრებისა. რა თქმა უნდა, ეს პირობითია ყველაფერი, მაგრამ ჩემი მხრიდან, როგორც სულიერი მოძღვრის მხრიდან, იმიტომ რომ ჩვენ სულიერი მოძღვრები ადამიანების აღსარებებს ვისმენ და ჩვენ შიგნიდან ვიცნობთ ადამიანებს, ვიცით მათი სინანულის ხარისხი და ესეთ შემთხვევაში უფრო თამამი და გაბედული. ამ შემთხვევაში ვერაფერს ვერ გიტყვით, შემოკარგო, ესე შორიდან ამაზე მეტი არაფერი შემიძლია გიპასუხოთ. გჯეროდეთ, გწამდეთ ღმერთის სიყვარულით, მიენდეთ მას და თქვენ თქვენი მხრიდან კიდე თქვენი სიყვარული შეეწიეთ და დაუმატეთ. შემდეგი შეკითხვა. გამარჯობოთ, კითხულობ ბიბლიას. ჯერ ძველ აღთქმაზე ვარ. არის არაკანონიკური თავებიც. რას ნიშნავს არაკანონიკური? უნდა წავიკითხო თუ არა? მადლობა. თქვენს მადლობა თქვენი შეკითხვისთვის. კარგია, რომ კითხულობ ბიბლიას, შემოძვირფასო. კი ბატონო, არის ბიბლიაში კანონიკური და არაკანონიკური წიგნები. რაც შეეხება არაკანონიკურ წიგნებს, თქვენ თვითონ ხვდებით ალბათ, რომ რა კი ის ბიბლიაში, ანუ წმინდა წერილში არის შეტანილი, მაინც მისაღები და დასაშვებია მათი კითხვა, თუმცა მე ესეთ რჩევას მოგცევდი თქვენ, რომ და არ მხოლოდ თქვენ, არამედ ყველა იმ ადამიანს, ვინც ბიბლიით არის დაინტერესებული. ბიბლია არის ძველი და ახალი აღთქმის ერთობა. ძველი აღთქმა ეწოდება ქრისტეს მოსვლამდე პერიოდს და ქრისტეს მოსვლის შემდეგ ეწოდება უკვე ახალი აღთქმა. ძველი აღთქმა, ძველი აღთქმის წინასწარმეტყველები წინასწარმეტყველებდნენ ქრისტეს ამ ქვეყანაზე მოვლინებას.
უდიდეს მოვლენას, რომელიც მოხდა კაცობრიობის ისტორიაში, ხო? რომელიც შემდგომ უკვე დაგვირგვინდა ქრისტეს ჯვარცმით, აღდგომით და ამაღლებით. როგორც გითხარი, ძველი აღთქმა არის წინასწარმეტყველება ახალი აღთქმის, ანუ ქრისტეს ამ ქვეყანაზე მოვლენების შესახებ. Მე ესეთ რჩევას მოგცემ თითოეულ თქვენთანაც, რომ თუ თქვენ გინდათ რომ გაეცნოთ წმინდა წერილს, ბიბლიას, აუცილებლად დაიწყეთ ახალი აღთქმის შემოკარგვა. ჯერ კარგად შეისწავლეთ ახალი აღთქმა, სახარებები, ოთხივე სახარება, მოციქულთა ეპისტოლეები, კარგად გაეცანით მაცხოვნებელ სწავლებას, თავად უფალ იესო ქრისტეს სწავლებას, მის დარიგებებს, მის ცხოვრებას, შეიყვარეთ, კარგად გაიაზრეთ ეს ყველაფერი და მხოლოდ მერე დაიწყეთ ძველი აღთქმის კითხვა, იმიტომ რომ ეს მხოლოდ რჩევაა, ჩემი რა თქმა უნდა, მე თქვენ არაფერს არ გიგრძელავთ და არც არავინ არ გიგრძელავთ. იმიტომ რომ ძველი აღთქმა ახალი აღთქმის სოდნის გარეშე გაგიჭირდებათ რომ გაიგოთ, დამერწმუნდეთ. იმიტომ რომ ახალი აღთქმა დაგეხმარებათ იმაში, რომ შემდეგ უკვე ძველის კარგად გაიაზროთ. ეხლა შეიძლება გეგონოთ, რომ წესით პირიქით არის, ჯერის უნდა წაიკითხო რომ ეს გაიგო, მაგრამ ამ თანმიმდევრობამ არ დაგაბნიოთ რა, რომ იმას რომ ძველი ქვია და ამას ახალი. არა, ჯერ ახალი უნდა შეიმეცნოთ კარგად, ქრისტე და ქრისტეს სიყვარული უნდა შემოვიდეს თქვენში და შემდეგ შეძლებთ უკვე უფლის მადლით, რომ გაიაზროთ ის ძველი აღთქმას. იმიტომ რომ ძველ აღთქმაში ძალიან ბევრი გაუგებარი რამე შეგხვდებათ, დამერწმუნდეთ რა და ის ყველაფერი წმინდა მამათა განმარტებებით უნდა ეცადოთ, რომ წაიკითხოთ. ახალი აღთქმაც განმარტებებით უნდა წაიკითხოთ, რომ სწორად გაიაზროთ და განსაკუთრებით ძველი აღთქმა, იმიტომ რომ დამიჯერეთ, რომ ძალიან ბევრი რამე იქნება თქვენთვის გაუგებარი და არა მხოლოდ გაუგებარი, არამედ შეიძლება დამაბრკოლებელიც კი რწმენაში, ის თუ სწორად არ გაიგე. რაც შეეხება არაკანონიკურ წიგნებს, კიდევ ერთხელ გეუბნებით, ჯერ ახალი აღთქმა შეისწავლეთ კარგად, შემდეგ ძველი აღთქმის კანონიკური წიგნები და შემდეგ უკვე წაიკითხეთ არაკანონიკური წიგნების და ეს უკვე თქვენთვის არანაირად დამაზარალებელი აღარ იქნება და სარგებელსაც მიიღოთ სულიერად აუცილებლად. შემდეგი შეკითხვა ესეთი გახლავთ. კითხვა მაქვს ასეთი: ჩემი დის ნათლის შვილი. ჩემი დის ნათლის შვილი, ჩემი ნათესავი გამოდისო? არ გამოდის ჩემო ძიფოსო. ახლა აგიხსნით მე თქვენ ამასთან დაკავშირებით. საერთოდ ნათლიობა და ნათელმირონობა და ეს ნათესაობა არ გახლავთ სისხლის მერი ნათესაობა და შესაბამისად არ გადაეცემა გვერდითი ხაზით. ანუ ახლა თუ სისხლის მერი ნათესაობა ვრცელდება დაზეც, მაზეც, ბიძაშვილზეც, მამიდაშვილზეც, დედაშვილზეც და ასე შემდეგ, სულიერი ნათესაობა, ანუ ნათელმირონობა არ არის ესეთი. სულიერი ნათელმირონობა გადაეცემა მხოლოდ პირდაპირი ხაზით. რას ნიშნავს ეს? თქვენსა და ნათლია შორის არის უშუალოდ აი ეს ნათესაობა. თქვენი შვილი და თქვენი ნათლის შვილი. თქვენი შვილიშვილი და თქვენი ნათლის შვილიშვილი. აი ესენი ხართ უშუალოდ ერთმანეთის ნათესავები. რაც შეეხება თქვენს დას და მის ნათლიას, ერთი წუთით სუსტად გავხსენე როგორ იყო თქვენი დის ნათლის შვილიო, ხო? ანუ დის ნათლის შვილი გაინტერესებთ, ხო? არანაირად თქვენი ნათესავი არ არის, იმიტომ რომ თქვენი დის ნათლიაც არანაირად თქვენი ნათესავი არ არის შემოკარგული. თქვენი დის ნათლია არის თქვენი დის ნათესავი. თქვენი დის ნათლის შვილიც შესაბამისად გახლავთ თქვენი დის ნათესავი. და არა თქვენი. იმიტომ რომ კიდევ ერთხელ გეუბნებით, ეს არ გადაეცემა ესე დაძმობით და ბიძაშვილ მამიდაშვილობით, ეს არის მხოლოდ პირდაპირი ხაზი. თუმცა ხა პირდაპირი ხაზით საკმაოდ დიდხანს გრძელდება და ვთქვათ მოითხოვს აი ნათელმირონობის პატივისცემას. ასე რომ იცოდეთ, რომ არ გახლავთ ნათესავი თქვენი. თქვენი დისკი ბატონო. ისევე როგორც თქვენი ნათლია და თქვენი ნათლის შვილი არ იქნება თქვენი დის ნათესავი. არ ვიცი რამდენად კარგად განგიმარდეთ, მე მგონი გასაგები. შემდეგი შეკითხვა: მეჯვარეების გარეშე ჯვრის დაწერა შეიძლება?
მე არ მინდა საბუთები, მე არ მინდა საბუთები, ქაღალდი, მინდა ღმერთის წინაშე ჯვარი მქონდეს დაწერილი. Და მრუშობაში არ ჩამეთვალოს. Ამას მეჯვარე სჭირდება? Მეჯვარეობა, ჩემო კარქომ, არ გახლავთ საიდუმლოს მონაწილეობა. Მეჯვარეები ნათლიისგანაც ხო, და მაგალითად როდესაც ნათლია დგას, ნათლობის დროს ხო, ნათლია ანუ მიმრქმელი, ზოგადად, და უფრო სწორი ფორმა რო გამოვიყენოთ, მიმრქმელი გახლავთ უშუალოდ საიდუმლოს მონაწილე, იმიტომ რომ ის დებს პირობას, ანუ აღთქმევს ღმერთის წინაშე. რაც შეიძლება მეჯვარეს, მეჯვარე გახლავთ მხოლოდ და მხოლოდ ქორწინების საიდუმლოს მოწმე. Მეჯვარეობა შეუძლია დედას, მამას, დას, ძმას, ბიძაშვილს, მამიდაშვილს, პაპას, ბებიას, ანუ ნებისმიერ ადამიანს შეუძლია რომ იყოს მეჯვარები. აქედან გამომდინარე, რასაკვირველია, შესაძლებელია, რომ მეჯვარეების გარეშეც მოხდეს ჯვრისერა, აღსრულდეს ეს საიდუმლო. უბრალოდ მეჯვარეები, რა თქმა უნდა, ალამაზებენ ქორწინების საიდუმლოს და მათ თავიანთი სიმბოლური დატვირთვაც აქვთ, იმიტომ რომ ისინი არიან ის ადამიანები, რომლებსაც ჩვენ გამოვარჩევთ ხოლმე სხვა დანარჩენი მეგობრებისაგან. Რაღაც გარკვეული ნიშნით, რა თქმა უნდა, და მათ უზიარებთ ჩვენ სიხარულსაც და გვაქვს მათი იმედი შემდგომ უკვე ცხოვრებაში, რომ აი ამ ჩვენი ოჯახური ჯვრის ტვირთვაში დაგვეხმარებიან. ამიტომაც ეწოდებათ მათ მეჯვარეები, ანუ ოჯახი ხო თავისთავად უკვე ჯვარია, რომელიც უნდა იტვირთოს სიყვარულის ჯვარი. Და ეს სიყვარულის ჯვარი ხანდახან ძალიან მძიმდება ხოლმე და აი ეს სწორედ ამ დროს ჩვენის მეჯვარე გვეგულება, როგორც შემწე, როგორც ადამიანი, რომელიც შეგვიმსუბუქებს აი ამ ჯვრის ტვირთვას, რომელიც დაგვეხმარება ამ ჯვრის ტვირთვაში. ამდენად არის, რა თქმა უნდა, ძალიან სასურველი და ძალიან ლამაზი, როდესაც მეჯვარეც ესწრება ქორწინების საიდუმლოს. თორე კიდევ ერთხელ გეუბნებით, უშუალოდ ქორწინების საიდუმლოს მონაწილენი არიან თვითონ საცოლე და საქმრო. განსხვავებით ნათლობისაგან. აქედან გამომდინარე, მესმის ახლა მე თქვენი, თქვენ ალბათ გულისხმობთ, რომ ხელის მოწერა, ანუ სამოქალაქო ქორწინება არ არის თქვენთვის იმდენად მნიშვნელოვანი და განსაზღვრელი, საბუთებს და ქაღალდს რო ახსენებთ, ალბათ ამას გულისხმობთ და გსურთ, რომ პირველ რიგში ღვთის წინაშე იყოს თქვენი ოჯახი კანონიერი. როგორც ჩანს, თქვენ ღვთისმოშიში ადამიანებს ძანდებით, მე ამას მივსალმები, რა თქმა უნდა. Да განისტით ამ ურთიერთობას, როგორც მრუშობას. Მე გეტყვი თქვენ, რომ ეხლა ეს მთლად მრუშობა დაითვლება ღვთის წინაშე, თუ თქვენ ერთმანეთს ერთგულებთ და თუ თქვენ ოჯახი ხართ, თუმცა რა თქმა უნდა, თუ თავს ქრისტიანული ეკლესიას მიაკუთვნებთ, გასაკვირულია ძალიან სასურველია, რომ ქორწინების საიდუმლოც განამტკიცებდეს და აძლიერებდეს და აკანონებდეს თქვენს ურთიერთობას ღვთის წინაშე. Სხვა მე მგონი არ ვიცი ხა თქვენ რა გაინტერესებთ. Ხო, მე მგონი ეს იყო, რაც თქვენ გაინტერესებთ. Да, მაინც გირჩევთ, არ ვიცი ხა, რატო სვავთ თქვენ ამ შეკითხვას. Იმედია, გამოიძებნება თქვენს საახლობლში და სამეგობრებში ორი ისეთი ადამიანი, რომელიც აკეთებინან დაგიდგება და იქნებიან თქვენი მეჯვარეები და რატომ გსურთ, რომ მაინცა და მაინც მეჯვარეების გარეშე იყოს თქვენი ჯვრისწერა, ცოტა არ მესმის. შემდეგი შეკითხვა. ცხოვრება ქრისტეს შობამდე არსებობდა თუ არა? სამინისტროს მივწერე, რომ რელიგია უნდა ისწავლებოდეს სკოლებში. ასე მომწერეს სიტყვა სიტყვით. დამატებით საგნად შეუძლიათ ჩართონ პედაგოგებმაო. რა აზრისაა სამდელოება? ყველამ ისწავლოს თავისი რელიგია, თუ ვინმეს მართლმადიდებლობა დააინტერესებს, ის ისედაც გამოთქვამს სურვილს. ცოტა გაუმართავი შეკითხვა. ხვეწდები რომ კარგად გამოვიტანო აზრი. საერთოდ დაიწყო იქიდან, რომ ცხოვრება ქრისტეს შობამდე არსებობდა თუ არა? ჩემო ძვირფასო, რა თქმა უნდა არსებობდა. რასაკვირველია, ქრისტეს შობის შემდეგ უბრალოდ სასუფეველის კარი გაიხსნა და ქრისტეს შობით ცხონების შესაძლებლობა გაჩნდა. თუ ცხონება გინდოდათ, გეთქვათ,
ცხოვრების მაგივრად და აქ არასწორა წერია, არ ვიცი შეიძლება თქვენი გულისხმეთ ცხონება, ანუ ცხონების შესაძლებლობა იყო თუ არა ქრისტემდე, თუ კი ამას მეკითხებით, მაშინ გეტყვით რომ არისო. მანამდე როგორც ეკლესია ასწავლის, არსებობდა აბრაამის წიაღი, რომელსაც თავად უფალი ახსენებს სახარებაში, რომელიც იყო სწორედ ის ესეთი განსვენების ადგილი გარდაცვლილი სულებისათვის, სადაც ისინი არ იტანჯებოდნენ. მართალთა სულები იყვნენ აბრაამის წიაღში. თუმცა ეს არ იყო სასუფეველი. ეს არ იყო უფალთან ის ერთობა, რომელიც შემდგომ უკვე უფალმა აღგვიდგინა თავისი ამ ქვეყანაზე მოსვლით, განკაცებით, ჯვარცმით და აღდგომით და ამოღლებით. თუ ამას მეკითხებით. რა თუ რეალურად ცხოვრებაზე მელაპარაკებით, მე მგონი ეს შეკითხვა არ უნდა დაგესვა თქვენ, იმიტომ რომ რა თქმა უნდა არსებობდა ქრისტემდე ადამიანები და ცხოვრობდნენ რასაკვირველი, მაგრამ მე უფრო ფიქრობ, რომ ეს რაღაცა ესეთი შეცდომა არის თვითონ დაბეჭდვის დროს ან თქვენს მიერ მოწერილ შეკითხვაში და ცხონება უნდა დაგეწერდა ცხოვრების მაგივრად. ხა რაც შეეხება იმას, რომ სკოლებში ისწავლებოდეს თუ არ ისწავლებოდეს რელიგია, რა თქმა უნდა, ეხლა ამაზე მე ჩემი კერძო მოსაზრება შემიძლია გაგიზიაროთ, რომ მე ვთვლი, რომ უნდა ისწავლებოდეს. და უნდა ისწავლებოდეს ქრისტიანობის მართლმადიდებლური საღვთისმსჯული. იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ ტრადიციულად საუკუნეების განმავლობაში მართლმადიდებელი ქრისტიანობის მიმდევარი ქვეყანა ვართ. შესაძლოა ისწავლებოდეს რელიგიების ისტორიად, ზოგადად ინფორმაციულად, მაგრამ საღვთისმსჯული რო ისწავლებოდეს, ძალიან კარგი იქნებოდა და ზოგადად სახელმწიფო რელიგიად რო იყოს აღიარებული ოფიციალურად, კანონიერად მართლმადიდებლობა და მართლმადიდებელი ქრისტიანობა, ძალიან კარგი იქნებოდა ესეც, ისევე როგორც მაგალითად არის საბერძნეთის ეკლესიაში ოფიციალურ სახელმწიფო რელიგიად აღიარებული. Ну, ჩვენთან რატომღაც ამას дискриминацияд მიიჩნევენ სხვა კონფესიების და სხვა აღსარებლობების წარმომადგენლებისა და რატომღაც აიგზავნა, თორე მე ძალიან კარგად მახსოვს, რომ ერთ პერიოდში ისწავლებოდა, იყო კიდევაც ჩოულებრივ ცხრილში ეჭდათ ბავშვებს სავალდებულო საგნად. თუმცა დროთა განმავლობაში შემდეგ ეს კი ამოიღეს. მეც ვასწავლიდი, მინდა გითხრათ. საღვთისმსჯულს თავის დროზე წლების წინ სკოლაში. მაგრამ ეხლა ამოღებულია და აი როგორც თქვენ მოგწერეს, დამატებით საგნად, ნებაყოფლობით შეუძლია პედაგოგს თვითონ რომ აირჩიოს. ესეც მე არ ვიცი, ეს თუ არის შესაძლებელი, ესეც კარგია. ხოთაშურის თუ ამის შესაძლებლობას იძლევა დღევანდელი კანონმდებლობა. მე შემიძლია უბრალოდ შეუერთდე თქვენს გულის ტკივილს, შემოძვირფოს და გითხრათ, რომ მეც ნამდვილად მაწუხებს ეგ პრობლემა და მეც გული მტკივა იმაზე, რომ ეს ესე არ ხდება და რა ვიცი, თუ ოდესმე ისე მივა საკითხი იქამდე, რომ ისწავლებოდეს საქართველოს სკოლებში ამ უძველესი ძირძველი ქრისტიანული კულტურის სკოლებში საღვთისმსჯული, ოღონდ ამას ძალიან დიდი სიფრთხილე ჭირდება და ძალიან დიდი სწორი პედაგოგიური მიდგომა ჭირდება, იმიტომ რომ ყველას არა აქვს უფლება რომ ასწავლოს ბავშვებს საღვთისმსჯული და ღმერთზე ესაუბროს, იმიტომ რომ სამწუხაროდ მე მინახავს ისეთი შემთხვევები, როდესაც ბავშვები პედაგოგის არასწორი მიდგომის გამო და არასწორი მიწოდების გამო აი საღვთო ინფორმაციებთან დაკავშირებით დაბრკოლებულან საერთოდ ღმერთის მიმართაც, ეკლესიის მიმართაც, აი ქრისტიანული გიმნაზიებიდან გამოსული კურსდამთავრებულები, სკოლადამთავრებული ბავშვები ბევრჯერ მინახავს მე დაპირისპირებული შემდეგ უკვე ეკლესიასთან და საერთოდ რწმენა დაკარგულები, ამიტომ მაგ ძალიან დიდი სიფრთხილეა საჭირო. შემდეგი შეკითხვა. მოგესალმებით, დიდი სიყვარულით. ემიგრანტი ვარ იტალიაში. მართლმადიდებლურ წირვას დავესწარი კათოლიკურ ტაძარში. მთელი წირვის მანძილზე მქონდა შეგრძნება, რომ გულში მეგონა დანა ჩამარტყეს. კითხვა მაქვს, რამდენად სწორია მართლმადიდებლური წირვა კათოლიკურ ტაძარში? ჩემო ძვირფასო, თქვენ აბსოლუტურად არასწორად ქონდათ ეს შეგრძნება დანაშაულისა. იცოდეთ, რომ ხშირია შემთხვევები, როდესაც
კათოლიკურ სტილში აშენებულ ტაძრებში ხდება მართლმადებლური წერვის ჩატარება. Იცით როგორი რამეა? აი არის შემთხვევები, უცხოეთში მე ბევრი ისეთ შემთხვევა ვიცი, სადაც არის განფენილი ჩვენი მართლმადებლური ეკლესია. Კათოლიკური ეკლესიები ზოგს ნაკირავები აქვთ, თქვათ, მართლმადებელ სამრევლოებს, ზოგან გადასცემენ ისე უსასყიდლოდ, მაგალითად ბელგიაში, ბრიუსელში, ერთ-ერთი საკმაოდ ისეთი დიდი და ლამაზი კათოლიკური ეკლესია, რომელშიც აღარ აღესრულებოდა კათოლიკურად ღვთისმსახურება, გადასცეს ქართულ მართლმადებელ სამრევლოს, რომლის ხელმძღვანელიც არის იქ. Belgiisa da Hollandiis episkopusi Dositeusi. Da ik tardeba martmanedebulura tsirvebi. Amashi tsudi areferi ar chemokarbu, ubraud ik ragatsa garkouli lutsvebi ikitkheba, trapezi ikurtkheba martmanedebulura da chveulebreba cheileba asulis. Albat itsi da ber tkuentanas nanakhi gakt Batumis sakatedro tadzeri qovatsminda qtishublis shoubis sakhelubis. Რომელიც ძმების უბალაშვილების მიერ არის აშენებული ცნობილი მეცენატების და აშენებული აბსოლუტურად კათოლიკურ სტილში. მაგრამ მართლმადებლური წირვა-ლოცვა მიმდინარეობს იქ. ამიტომ მიცოდეთ, რომ ამას გადამწყვეტი მნიშვნელობა არ აქვს. აი თქვენ რომ კათოლიკურ ტაძარში კათოლიკურ წირვას დასწრებულდეთ, მაშინ გასაგებია, რომ შეიძლება ვთქვათ, ეს დანაშაული შეიძლება გქონოდათ, რომ აი რატო ესწრები მართლმადიდებელი ადამიანი კათოლიკურ წირვას. Თუმცა იქაც შეიძლება მისვლა თქვა რაღაცა ესე დამკვირვებლის სტატუსით და დასწრება და იქაც არანაირი თქვა პრობლემა და დიდი დარღვევა მაგის წარფერი არის. თუმცა როდესაც თქვენ ჩვეულებრივ მართლმადიდებლურ წირვას ესწრებით, იცოდეთ რომ არაფერია დაგიშავებია და სულ ყოველად ქონდათ იმის შეგნება რომ გულში დანა ჩაგარტყეს. შეგიძლიათ ხშირად იაროთ ხოლმე და ჩვეულებრივად დაესწროთ ხოლმე ამ სახურებას და თუ მოგეცემათ საშუალება მოძღვრისაგან, რომ მეზიაროთ კიდევაც, იქნება ძალიან კარგი. ასე რომ, ნუ ნერვიულობ ჩემო ძვირფასო. შემდეგი შეკითხვა ესეთი გვაქვს. მადლიერებით იწყებენ, მადლობა ღვაწლისთვის, რასაც აკეთებთ და გვეხმარებით, გაიხარეთ ჩემო კერქო. შეკითხვა მაქვს ასეთი. ოჯახით ცხოვრობთ ევროპის ერთ-ერთ ქვეყანაში. ბავშვი არის 10 წლის და აქ სკოლაში აქვს კათოლიკური რელიგიის გაკვეთილი. დასწრება ნებაყოფლობითია. ჩვენ მართლმადებლური წმენის გამო თავი შევიკავით ამ გაკვეთილზე დასწრებაზე. რას გვირჩევთ? როგორ არის სწორი დაესწროს ამ გაკვეთილს ბავშვი? მე გირჩევთ, რომ არ დაესწროს, ჩემო კარგო. იმიტომ რომ მithumedes როდესაც ბავშვზე ლაპარაკი, ბავშვის ფსიქიკა ძალიან ისეთი ლაბილურია და ძალიან მარტივად შეიძლება მოექცეს ზეგავლენის ქვეშ და იმდენად რამდენადაც მართლმადებლები მივიჩნევთ რომ კათოლიკური ეკლესია სტარ სარწმუნოებრივ გზაზე დგას და მათ გადაუხვიეს თავის დროზე მე-11 საუკუნეში მოციქულებრივ სწავლებას და შეცვალეს. ამიტომ მე არ გირჩევთ, ასე რომ თქვენ სწორად იქცევით, რომ ბავშვს მithumedes რახანეს ნებაყოფლობითია. Სწორად იქცევით, რომ ბავშვს არასწრებთ ამ კათოლიკურ გაკვეთილებს. Და ჯობია, რომ თქვენ თვითონ ჩაუტაროთ სახლში, ოჯახში პირიქით მართლმადიდებლური გაკვეთილები და სწორად შეაყვაროთ ღმერთი. ნახეთ, ჩვენ მართლმადიდებლები ქვია. რას ნიშნავს ეს, რომ ჩვენ მართლად, ანუ სწორად ვადიდებთ უფალს. ამიტომ მე გირჩევთ, რომ სწორად შეასწავლოთ 10 წლის ბავშვს სარწმუნოებრივი საფუძვლები და სწორად შეეყვაროთ უფალი. ამისთვის კი აუცილებელია, რომ უპირველეს ყოვლისა თქვენ თვითონ იყოთ ნამდვილი მართლად მადიდებლები ღმერთისა და თქვენ თვითონ ცხოვრობდეთ სწორი ქრისტიანული ცხოვრებით. ჩემს ქმარს აქვს მრისხანების ცოდვა. ვერ პატიობს ვერავის, ვინც არასწორად მოექცევა. Იყო მონასტერშიც იმ მიზნით, რომ მოწევას დაენებებინა თავი და ღვთის მადლით ეს შეძლო. მაგრამ ვიცი, რომ უფალი უნდა იყოს მიზანი და მისი ერთგულება. ამისთვის უნდა ვიაროთ ტაძარში და არაა სწორი, როცა სხვადასხვა პრობლემის მოსაგვარებლად მივდივართ. მე ვარ აღმსარებელი და მაზიერებელი, თითქმის ყოველ შაბათ კვირას დავდივარ მსახურებაზე.
ლოცვებსაც ვკითხულობ. Რა შემიძლია მისთვის გავაკეთო, რომ მოერიოს ამ მოკდინებელ ცოდვას და არავინ მოიძულოს? ჩემო ძვირფასო, აბსოლუტურად სწორად ბრძანებ თქვენ, რომ მიზანი ქრისტესთან ერთობა უნდა იყოს ეკლესიაში სიარულის. ამასთან დაკავშირებით მე ამ ბოლო დროს ხშირად მიწევს ხოლმე ამის ხაზგასმა, რომ ჩვენ სამწუხაროდ ხშირად ესეთი მოხმარებლური დამოკიდებულება გვაქვს ხოლმე ქრისტესთან, ჩვენის გვჭირდება რაღაცა ჩვენი პრობლემების მოსაგვარებლად და არ არის ქრისტე ჩვენი მიზანი, ანუ ჩვენ მასთან სიყვარული და მასთან ერთობა არ გვაქვს მიზნად დასახული. თუმცაღა, ჩემო კარგო, მაინცა და მაინც მკაცრი ნუ იქნები თქვენი მეუღლესი ვართ, იმიტომ რომ გახსოვდით, რომ ადამიანთა დიდი უმრავლესობა ეკლესიაში სწორედ რაღაცა სხვადასხვა პრობლემების გამო მოდის ამ პრობლემების მოსაგვარებლად და ეს უკვე კარგია, რომ მათ უფალი და უფალთან ურთიერთობა ეგულებათ როგორც რაღაცა სწორი და ჯანსაღი გზა ამ პრობლემების მოგვარებისა და რომ მათ სწამთ, რომ ღმერთი შეეწევა და დაეხმარებათ ამა თუ იმ პრობლემის მოგვარებაში. ამიტომ ამაში ცუდი არაფერი არის. უბრალოდ ნახეთ რა არის ადამიანი და ნურც გაკიცხავთ თქვენ თქვენს მეუღლეს ამის გამო, პირიქით აგერ ხო ნახეთ, რომ წავიდა მონასტერში კონკრეტული მიზნით, რომ ღმერთის შეწევნით დაენებებინა თქვათ მოწევისთვის თავი და დაანება, ხო? ა თუ იგივე მიზანს დაისახავს თქვათ თუნდაც ამ რისხანებასთან დაკავშირებით, ხო? რასაც თქვენ ბრძანებთ და რაც თქვენ გულით ვკივოთ, რომ თქვათ აი შეუძლია, რომ ანუ პატიება უჭირს მას და შეუძლია, რომ თქვათ ადამიანები მოიძულოს, ხო? დაისახოს მან კონკრეტულად ეს მიზანიც და უფლის მადლი და უფლის შეწევნით და თქვენი ლოცვით და თქვენი სიყვარულით და თქვენი დახმარებითაც ის შეძლებს ამასაც, რომ ამასაც გამოკლავდეს და მოერიოს. თუმცაღა მე მინდა გითხრათ, რომ მიზნად, რა თქმა უნდა, ეხა საბოლოო ჯამში როგორც გითხარით, შეიძლება რაღაცა კონკრეტული მიზნის გამო თავიდან და კონკრეტული პრობლემის გამო მივიდეს ადამიანი ტაძარში, მაგრამ შემდგომ უკვე მიზანი არის ის, რომ დროთა განმავლობაში მისთვის თავად ქრისტე გახდეს მიზანი და შეიყოროს მთელი გული, მთელი სული და მთელი არსებით, როგორც ამას უფალი გეუბნება. ანუ ადამიანი რაც უფრო უახლოვდები უფალს, მით უფრო გამჭვირვალე უნდა გახდეს ის შენთვის და მით უფრო მეტად უნდა შეიყვარო. შეუძლებელია, რომ არ გიყვარდეს სიყვარული, თუ კი შენ მას შეიმეცნებ და უფალი სწორედ სიყვარული გახლავთ. ასე რომ ნუ ინერვიულებთ და თუ გნებავთ, რომ მოერიოს თქვენი მეუღლე აი ამ მძიმე და მომოკდინებელ ცოდვას, დაუდექით გვერდზე, თქვენ თქვენი სიყვარული შეეწიეთ, თქვენ ცილულცეთ და სთხოვეთ უფალს, რომ ერთმა შეაძლებინოს, რომ გაუმკლავდეს ამას. მე დარწმუნებული ვარ, რომ ისიც თავად სწუხს ამ პრობლემის გამო და თავადაც უნდა, რომ მოერიოს და აი თქვენ თქვენი მხრიდან თქვენი სიყვარულითაც დაეხმარეთ. მაინტერესებს სეფისკვერი მაინცა და მაინც უზმოზე უნდა მივიღოთ? ხშირად წყლის დალევის შემდეგ მიმიღია სეფისკვერი. ამით შევცოდე და კიდევ. სახლში მას სეფისკვერი, რომელიც გამაგრდა და დამიობდა. რა შეიძლება მოუხერხო? მოდი დავსვათ შეკითხვა. რატომ ვიღებთ ჩვენ სეფისკვერს ან ნაკურთ წყალს უზმოზე? რატომ ვეზიარებით უზმოზე? აი თუ გიფიქრიათ ამაზე. ეს არის ჩემო კარგო მხოლოდ და მხოლოდ ჩვენი პატივისცემის და მოკრძალების გამოხატულება სიწმინდეების მიმართ. ჩვენი ერთგვარი მარხვა პატივისცემა ამ სიწმინდის მიმართ, რომ აი სხვა რაიმე საკვებზე ადრე რომ მიიღო ის, რაც შენთვის წმინდაა და სიწმინდე. აი ამიტომ ვიღებ ჩვენ უზმოზე. ეხა თქვენ თუ წყალი დალიეთ და წყლის შემდეგ მიიღეთ სეფისკვერი, ამით არაფერი არ შავდება, ჩემო ძვირფასო, თქო თქვენ ისევი მოკრძალდებით და იმ სიწმინდის შეგრძნებით იღებთ იმ სეფისკვერს. თუმცაღა მინდა გითხრათ, რომ სასურველია, რა თქმა უნდა, თუ კი თქვენ შეძლებთ, რომ თავი შეიკავოთ. ეხა თუ თქვენ ეს აუცილებლად გჭირდებათ, აი მაგალითად არის ხოლმე შემთხვევები, რომ ადამიანები ჩვენგან კურთხევას იღებენ ხოლმე, რომ აი მამა მაგალითად მაქვს
ფარისებული ჯირკვლის პრობლემა და ვთქვათ ვიღებ ელთიროქსინს, რომელიც დილით გზმოზობნა მივიღო. აი შეიძლება რომ მივიღო ეს წამალი და ისე მოვიდე საზიარებლად. ჩვენ მათ კურთხევას ვაძლევთ ჩვეულებრივად, იმიტომ რომ წამლის მიღება არ არის საკვების მიღება, ეს არ არის ამას შენ არ აკეთებ მოუთხებლობის გამო, ამას შენ არ აკეთებ მარხვის დარღვევის გამო, ამას აკეთებ შენ შენი ჯანმრთელობიდან გამომდინარე და არანაირი პრობლემა არ არის, რომ წამალი მიიღო და ისე მოხვიდა მერე ზიარებაც. მითუმეტეს თქვათ, სეფისკვერის მიღება, სეფისკვერი რა თქმა უნდა არ არის ისეთი სიწმინდე, როგორიც არის წმინდა ზიარება, თუმცა ისიც გარკვეულ სიწმინდეს წარმოადგენს. ამიტომ კიდევ ერთხელ გეუბნებით, ეს არის თქვენი მოკრძალების გამოხატულება. და აი პატივისცემის და მწვადის შემდეგ, მაგალითად ახლა დილით რომ ჩაის დალევ და კარაქიანპურს მიაყოლებ, რა თქმა უნდა, ეხლა მერე არ უნდა მიიღო სეფისკვერი და მერე არ უნდა მიიღო ნაკურთხი წყალი, ანუ სიწმინდეს შემდეგ არ უნდა მიიახლო, იმიტომ რომ ეს შენი მხრიდან უკვე აი კადნიერ გაუბრალოებულ დამოკიდებულებაზე მიუთითებს სიწმინდეების მიმართ. მაგრამ კიდევ ერთხელ გეუბნებით, არის რაღაცა გარკვეული შემთხვევები, როდესაც შეიძლება რომ გოდ წყლის დალევის შემდეგაც მიიღო ჩვეულებრივად, არანაირი პრობლემა არ არის, უბრალოდ უნდა გქონდეს მოკრძალება და ეცადეთ ყველანაირად, რომ აი საერთოდ სწორი ესე, რომ დილით რომ ადგები, მოწესრიგდები, პირს დაიბან, დადგები ლოცვაზე, დილის ლოცვაზე და დაასრულებ დილის ლოცვას, აი მის შემდეგ არის სასურველი, რომ მიიღო ნაკურთხი წყალი და სეფისკვერი და მხოლოდ შემდეგ ისწავლოს მოკვ. არ ვიცი ხა რამდენად დავაკმაყოფილე თქვენი შეკითხვა და თქვენი ინტერესი, მაგრამ ვეცადე ყოველ შემთხვევაში. შემდეგი შეკითხვა გვაქვს ესეთი. მორწმუნეები უამრავ მოსახსენიებელს აგზავნიან საკურთხეველში და მაინტერესებს, ყველა მოსახსენიებელი იხსენიება კვეთის დროს, თუ ცალკე უნდა შევაგზავნოთ მათი სახელები, ვინც გვინდა უშუალოდ კვეთაში მოიხსენიონ. ან თუ მხოლოდ მოსახსენიებელი შევაგზავნე, მაგრამ სეფისკვერი არა, ეს მოსახსენიებელი კვეთაში არ მოიხსენიება? ხო, ეს უკვე გამართული შეკითხვა. ჩემო კარგო, მინდა იცოდეთ, აბსოლუტურად ყველა მოსახსენიებელი, რომელიც შემოდის საკურთხეველში, აბსოლუტურად ყველას მოხსენიება ხდება და ყველას სახელზე ხდება წმინდა ნაწილის ამოღება და დაბრძანება ფეშხუმზე, სადაც არის მოთავსებული ტარიქი. უბრალოდ ნახეთ როგორი რამეა, ზუსტად სიმრავლის გამო და განსაკუთრებით ხალხმრავალ ეკლესიებში ეს ხდება ხოლმე იმის გამო, რომ სასულიერო პირს, მღვდელს, ვინც უშუალოდ კვეთავს, არ აქვს იმისი კომფორტი, რომ ის უამრავი სახელი სათითაოდ მოიხსენიოს და სათითაოდ ყველა მათგანის სახელზე ამოიღოს წმინდა ნაწილი. ამიტომ ჩვენ კურთხევას ვაძლევთ ხოლმე სტიქაროსნებს, რომ როდესაც იწყება უკვე უშუალოდ აი ის მათ სახელზე, ერის ადამიანების სახელზე ნაწილების ამოღება, რომ მათ ავთ ხოლმე კურთხევა, რომ წაიკითხონ ის სახელები ცოცხლებისაც, მიცვალებულებისაც და მოიხსენიონ და იცოდეთ, რომ უფალი მათ წაკითხულს ისევე შეისმენს, როგორც ჩვენ წაკითხულს და ჩვენ კი ესეთი ზოგადი მოხსენიებით უკვეთავთ ხოლმე სეფისკვერებიდან და ვიხსენიებთ ხოლმე თქვენს მიერ შემოგზავნილი სეფისკვერებიდან, რომ მოიხსენე უფალო, ვინც შემოწირა და ვისთვისაც შემოსწირეს. აი ნახეთ, აი ესეთი ფრაზა გვაქვს ხოლმე ჩვენ სასულიერო პირებს. და ვიღებთ ხოლმე ორ ნაწილს თითო სეფისკვერიდან, ერთი ვინც შემოწირა მასთვის და მათ სახელზე და მეორე ვისთვისაც შემოწირეს მათ სახელზე. ნახეთ, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ გეუბნებით, რომ სათითაოდ რომ დავიწყოთ ჩვენ ყველა ადამიანის სახელზე ამოღება წმინდა ნაწილის, ნამდვილად იმდენი მოსახსენიებელი შემოდის ხოლმე აი პირადად ჩვენთან მაგალითად ტაძარში, რომ მარტო კვეთას მოუნდებით ალბათ დაახლოებით ერთი 6-7 საათი. ამიტომ დროის მოგების მიზნით ჩვენ აი ესე ვიქცევით, თქვენ არ შეგიპაროთ შემოძვირფასო ეჭვი და არ დაგჩეთ გულში რაღაცა ნაკლულებანები შეგრძნება იმის გამო, რომ თქვათ ღმერთს ვიღაცა გამორჩა. არა, იცოდეთ, რომ ჩვენ იმიტომაც ვართ მინდობილი ღმერთის სიყვარულს და მის ცოდნას ამ ყველაფერთან მიმართებაში, რომ ღმერთმა კარგად იცის ძალიან, რომ ის ეპისკოპოსი ვინ შემოწირა, ვისთვის შემოწირა,
და თავად ის ადამიანიც ვინ შემოწირა და ამიტომ ჩვენ ყველას ვეხსენებდა. წაკითხვით კიდევ ერთხელ გეუბნებით, აბსოლუტურად ყველა იკითხება. ეხლა არ არის აუცილებელი კიდევ ერთხელ გეუბნებით, რა კითხვენ ესეც იკითხეთ, რომ მარტო მოსახსენებელი რომ შემოაგზავნო და სეფისკვირი არ იყოს. ესეთ შემთხვევაშიც თქვენი მოსახსენებელი საკითხვა ხდება ჩემო კარგო და მათაც იმ სახელებს, იმ ადამიანებს, ვისაც თქვენ შემოაგზავნეთ და იხსენიებთ, ცოცხლებს იქნებოთ, მიცოლებულებს, ყველა მათგანს მოიხსენიებს უფალი. შემდეგი შეკითხვა. როგორ მიხვდეთ, რომ მთელი გულით ლოცულობთ, ან თხოვთ უფალს რამეს? ამას იგრძნობთ, ჩემო კარგო. გული არ მოგატყუებთ, იცოდეთ. თქვენ თვითონ მიხვდებით ამას, როდის ლოცულობთ მთელი გულით. აი, ის ლოცვა თქვენ შეგძრავთ თავიდან ბოლომდე. როდესაც მთელი გულით ითხოვთ ღვთისაგან რაღაც, ეს ერთი. და მეორეც, როდესაც მთელი გულით ითხოვთ ღვთისაგან, აუცილებლად მიიღებთ თქვენ სათხოვარს. და ესეც იქნება ნიშანი და დასტური იმისა, რომ ესე იგი მთელი გულით გილოცით. ასე რომ დამერწმუნეთ ჩემო ძვირფასო, რომ აუცილებლად იგრძნობთ იმას, როდესაც მთელი გულით ლოცულობთ. ორი და რომ გაყვეს ცულად ორ ძმას, რამდენად დიდი ცოდვა და თუ ძალიან დიდია, როგორ უნდა გამოსწორდეს, სინანული თუ კმარა? ეს პრობლემატური შეკითხვა. ზოგადად ქრისტიანული ტრადიციით და ქართული ტრადიციით მითუმეტეს რასაკვირველია, არ არის სასურველი და არ შეიძლება, უხერხულია, როდესაც ორი და ორ ძმას მიყვება ცოლად. ეხლა თუ ესეთი რაღაცა მოხდა უკვე, არ ვიცი ხა რატო მოხდა, რის გამო მოხდა, როგორ მოხდა, ამის გამოსწორება ცოტა რთულია. ეხლა ხო არ დაანგრევენ ისინი ოჯახებს და სინანული საჭიროა კი, იმიტომ რომ ეს რაღაცა მათი მხრიდან, ნუ ეხლა ეს ერთდროულად ხომ არ ხდება, ხო? ეხლა ორივე და ერთდროულად ხომ არ გაყვება ძმებს, ხო? ანუ ლოგიკურად ალბათ ესე მოხდებოდა, რომ ჯერ ერთი და დაუჯახდა და შემდეგ მეორე და, ხო? და ეხლა ის ერთი და რო დაუჯახდა, ეს მოუთმენლობის ცოდვა არის უფრო მეორე დაზე, რომელმაც არ გაითვალეს ინა ის, რომ შეუყვარდა თავისი დის მაზლი. და ამიტომ ეხა ეს ცოტა უპასუხისგებლოს აქციელია მისი მხრიდან და თუ სინანული მართებს, მართებს სწორედ იმ მეორე წყვილს, რომელიც ესე რიგითობით რო დავალაგოთ, მეორედ დაუჯახდა, ანუ ჯერ ისინი და შემდეგ ესენი, ხო? და სინანული ნამდვილად მართებთ, რომ ეხლა როგორ გითხრათ, ეს არ არის ასე ვთქვათ ესეთი სისხლისმიერი აღრევა, თუმცა კიდევ ერთხელ გეუბნებით, არა ქართული და არა ქრისტიანული ტრადიციაა და ცოტა ისეთი რთული საკითხია, ჩემო ძვირფასო, ცოტა ძნელია და უხერხულია ახლა ამ თემაზე საუბარი. დღეს დღევანდელი ჩვენი დრო ამ შეკითხვებისათვის განკუთვნილი ამოიწურა, ჩემო ძვირფასებო, მე დაგემშვიდობებით მომავალ პარასკევამდე, ნუ ეს შეკითხვებისთვის, მაგრამ მანამდე ჩვენ შევხვდებით ოთხ შაბათს და განვაგრძოთ სახარების განმარტებას. დიდი მადლობა ყურადღებისთვის, ხმელთა დაგლოცოთ და გაგახაროთ.